ადამიანი თუ არ მომწონდა იმ დონეზე, რომ სამსახურიდან მისი გაშვება მინდოდა, იმდენად მიჭირდა, რომ ვინმესთვის მეთქვა, რომ ნახვამდის, რომ მერჩინა, რომ ჩემი თავი დამეჯერებინა, რომ არა კაცო, ეხა არ გასაშვებიც არ არის, ან რაღაც ეგეთი. და ძალიან კარგად აქვს, არის ამ Good to Great-ში მოყვანილი ეგ საკითხი, რომ ერთის მხრივ რამდენად მნიშვნელოვანია იმ საქმისთვის, ვთქვათ, რაღაცა გუნდის წევრების, სწორი ადამიანების სწორ პოზიციებზე ყოლა და მეორეს მხრივ, რაღაც ამ ორივე წიგნის კონტექსტში ვიტყვი, რაღაცნაირად მივხვდი, რომ სიმართლე იმდენად მნიშვნელოვანია ადამიანისთვის და თან დაფარული არაფერი არ არის რა, რომ რავი, body language-ით, სიტყვათა წყობით, აუცილებლად მიგაქვს, აი ორი ადამიანი თუ ზიხართ ხო შეხვედრაზე და შენი აზრი მაგრად მაინტერესებს და ლევანის აი ვაფშე არ მაინტერესებს, რაც არ უნდა ვეცადო კარგი ლიდერის თამაშ, აუცილებლად ლევანი დემოტივირებული გავა იმ შეხვედრიდან და შენ მოტივირებული.